დღევანდელ საკრებულოს სხდომაზე არასამეწარმეო იურიდიული პირი ფოთის მუნიციპალიტეტის ტურიზმის განვითარებისა და სოციალური კვლევის ცენტრი შეიქმნა. მის ხელმძღვანელად ინეზა მაკალათია დაინიშნა. საკითხი საკრებულოს წევრებმა ერთხმად დაამტკიცეს. ეს იყო მერის ინიციატივა, წარმოდგენილი წესი, რომელიც დავითანხმით ჩვენ, შესაბამისად უსურვეთ ახალ დირექტორს წარმატებები და იმედი არის, რომ მომავალ წელს მოიწვევს საკრებულოს და შესაბამისად მის განხორციელებულ საქმიანობას მოისმის აუცილებლად. ცენტრი გააგრძელებს მუშაობას იმ საკითხებზე, რომლებზეც ჩვენ მუშაობდით მერიაში, ანუ ტურიზმის პოპულარიზაცია, განვითარება ფოთში. ჩვენ თვლით, რომ ტურიზმის განვითარება შეიძლება რამოდენიმე მიმართულებით მოხდეს, აქ დაწყებული სპორტული და ეკოტურიზმი, დამთავრებული არქეოლოგიური და მეცნიერული, მთავარია იყოს სათანადო დაფინანსება ქალაქის და ყველაფერი კარგად იქნება და ზოგადად ყველა ინფრასტრუქტურული პროექტი, რაც იგეგმება ფოთში, ემსახერება ტურიზმის განვითარებას. დღევანდელ სხდომაზე ცნობილი გახდა იმ ადამიანების ვინაობა, ვისაც ფაზისობის დღესასწაულზე ფოთის საპატიო მოქალაქის წოდება მიენიჭება. ესენია: გოგი მელიქია, თალიკო კვარაცხელია, როზა ჩაფიძე, ზეინაბ ცანავა, ჯონდი ჯოჯუა, იასონ დოლბაია, ფოთოლა ქაჯაია, დარჯან გეფერიძე, რუსუდან ხორავა, ბაკურ გულუა, მედიკო ბახტაძე, უნა კვანტალიანი და აკაკი ლაბარტყავა. სხდომაზე გაირკვა, რომ თითოეულ მათგან საჩუქრად 600 ლარი გადაეცემა, თანხა ადგილობრივ ბიუჯეტს ეკუთვნის. მოგახსენებათ, რომ წინა სხდომაზე ჩვენ მივიღეთ საპატიო მოქალაქეების წესი დამტკიცების შესაბამისად, წესში განსაზღვრული იყო ის კრიტერიუმები, თუ რა დოკუმენტაციები უნდა წარმოედგინათ და ვის შეეძლოთ წარმოედგინათ კანდიდატურები. შესაბამისად, ის იყო წარმოდგენილი მერთან, მერმა განიხილა საკითხები, შესაბამისად საკრებულოსთან შეთანხმებით ჩვენ რამოდენიმე დღე არის ვშიროთ კანდიდატურებს და მივედით იმ გადაწყვეტილებამდე, რომ მერს ვაძლევთ თანხმობას, საპატიო მოქალაქეები აიშნენ ფაზისობის დღესასწაულზე. დღეს საკრებულოს წევრებმა სულ ორი საკითხი განიხილეს.